მე 16 ვარ თაყაიშვილი. თუ როდის მე ქართული ნივთი გამოჩნდა, აუცილებლად შემატყობინე. თავის ფეხით მოიარა მთელი საქართველო და ნახა რა უზარმაზარი მასალა დასავიწყებლად განწერული ისტორიული ძეგლების, არქეოლოგიური ექსპონატების, სიძველეების სახით. ესე სოფიოს ნებისმიერი მუზეუმი მილიონსაც კი გადაიხდიდა თუნდაც ერთ მათგანში. სწორედ მაგის უნდა გაშინოდეს იოსება. ტიტლები გვიახლოვდებიან ექვთიმე. რამდენი ძალისხმევა დამჭირდა. ეს უძვირფასესი ნივთები უცხოეთში რომ არ გასულიყო. და ეხლა მე უნდა გუხემწვანელო მათი სასვარგარეთ გატანის ამბებს. ძალიან მინდა თვალი შევავლოთ ქვის მიერ ჩამოტანილ ექსპონატებს და დაინტერესების შემთხვევაში შევისყიდო ისინი. არ დავუშვებ რომ мама ჩემის ქონება ვიღაც კერძო პირების გამდიდრების წყაროდ იქცეს. თუნდაც ერთი ექსპონატი მაინც დაგეთმო. გააჩერეთ მანქანა. მომწონ შენი შემართება ახალგაზრდა. მაგრამ იმ განცხელს ვერ ამინახებს. ის უკლებლი უნდა დაბრუნდეს უკან. რა დღეა დღეს? სამშაბათი 11 მარტს. შენ რომ არ ყოფილიყავ ვინ იცის რა დაემართებოდა ამ საგანძურს. ამ ჩვენ უკან როდის დავბრუნდებით? მეტი ეს დაუნახავი არ დარჩებით. სულ არ მაინტერესებს მე ვინ რას დაინახავს. შენ ხომ იცი რომ მე მას ჩემი ქვეყნისა და ხალხისთვის ვაკეთებ. ბოლოს და ბოლოს მითხარი რა თანხას ითხოვთ თქვენს ანტიკვარებში? პროტესტს ვაცხადებ პატივცემლო მოსამართლემ. დავიღალე ექვთიმე, ეგეც მის დავიღალე. მეც დავიღალე. ამას მხოლოდ ჩემი მეუღლის უსაფრთხოებისთვის ვაკეთებ. მარგალიტი ხარ. ხახას ჩემას. ხოლმე სტალინ. არად და ყველგან საქართველო. მე ვარ შეიტანა. მე ვარ შეიტანა, მე ვიყავი სული. ღმერთო. მალე დამაბრუნებინე ეს საგანძური საქართველოში. ცოდნია ღმერთს. ვის რა მისია დააკისროს?